საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი, რომელსაც BMC-ს გუნდთან ერთად მე თამარ კიკნაძე წარმოგიდგენთ. Ძვლები, ხრტილები, იოგები, მყესები, ეს ყველაფერი ერთი მთლიანობა, რომელიც მთლიანობ საერთო ჯამში წარმოადგენს სახსარს. Იმისთვის, რომ ზედა თუ ქვედა კიდურება გამართულად იმუშაონ, აუცილებელია მასში შემავალი ყველა სტრუქტურა იყოს ჯანმრთელი. Თუმცა სახსრები რიგ შემთხვევაში მაინც ზიანდება. Მიზეზი საკმაოდ მრავალფეროვანია, თუმცა დღეს ვისაუბრებთ სახსრების ანთებით დაავადებებზე, მაგალითად ერთ-ერთია ართროზი. Ეს არის გართულება, რომელიც პოპულაციაში მარილების სახელით უფრო ცნობილი. Ხოლო თუ კი მაგალითად დილით გაიღვიძებთ და ხარტ შებოჭილი გიჭირთ, სახსრებში გაშლა მოძრაობისას განიცდით ტკივილს, რომელიც ერთ ან ორ საათში გადადის, ეს უკვე არანაკლებ გავრცელებული დაავადება ართრიტია. Თუ რა განსხვავებაა მათ შორის, როგორ დგება დიაგნოზი და შემდეგ მათი მართვა უკვე ჩვენს ექიმებთან ერთად გესაუბრებით. დღეს ჩემი ექიმის სტუდიის სტუმრები არიან რაულ პაქსაძე, BMC-ს ორთოპედია ტრავმატოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი და ანა წეროძე, ასევე BMC-ს რევმატოლოგი. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმებით TV25-ის მაყურებელს. მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ თქვენ თამარ და მთელ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. მაყურებელს მათ შორის, მადლობა დიდი, მადლობა. მე ვიდრე დავიწყებდეთ კონკრეტულად ამ პათოლოგიებზე საუბარს, მანამდე მინდა მაყურებელს სიუჟეტი უჩვენოთ, რომელიც მეტნაკლებად შექმნის წარმოდგენას, თუ რა დაავადებებზე გვექნება საუბარი. Артрози ეს სახსრების ისეთი დაავადება, რომლის დროსაც დეფორმირდება და ცვდება ის სასახსრე კაფსულა, რომელიც მის თავისუფლად მოძრაობაზეა პასუხისმგებელი. Артрози ყველაზე ხშირად ქვედა კიდურთა, მენჯბარძაყის, მუხლის, ტერფის სახსრებს აზიანებს. ტკივილი საგრძნობია უშუალოდ დატვირთვისა და მოძრაობისას. Სახსრების ანთებით დაავადებებს შორის ასევე გავრცელებულია ართრიტი. Იგი ანთებითი ხასიათის დაავადებაა, რომელიც ზოგჯერ იმუნურ სისტემაში მიმდინარე ცვლილების შედეგია. შესაძლოა დაკავშირებული იყოს გადატანილი ინფექციის გართულებასთანაც. ართრიტისთვის დამახასიათებელი ტკივილი პაციენტს აწუხებს დასვენების დროსაც. მიუხედავად იმისა, რომ პირველ პერიოდში კლინიკურად ერთნაირად ვლინდება ეს დაავადებები, აუცილებელია დროული დიაგნოსტირება, რადგან დიფერენცირება მოხდეს დროულად მკურნალობის სწორი წარმართვისთვის. რევმატოიდული ართრიტი ძირითადად არის აუტოიმუნური, როცა საკუთარი იმუნური სისტემა არასწორად აღიქვამს თავის საკუთარ უჯრედს, რომელიც იწვევს უშუალოდ სასახსრე ჩანთის, სასახსრე ხრტილის დაზიანებას, რაც განასხვავებს ძირითადად ოსტეოართრიტისგან, რადგან ოსტეოართრიტის დროს ძირითადად ხდება უშუალოდ პირველ რიგში ხრტილის დაზიანება. Артритების და артрозების სადიაგნოსტიკოდ რევმატოლოგები სხვადასხვა მეთოდს მიმართავენ. ოსტეოართრიტის შემთხვევაში სისხლის საერთო ანალიზი ნაკლებად ინფორმატიულია, ძირითადად უფრო რენტგენოლოგიურ და რადიოლოგიურ ნიშნებს მიმართავთ. რაც შეეხება რევმატოიდული ართრიტის შემთხვევაში, ძირითადად მნიშვნელობა აქვს მაინც ბიოქიმიურ მაჩვენებელს, ანთებითი მაჩვენებლის, ცერიაქტიული ცირის, სერომკოიდის და სხვა მაჩვენებლის მარკერების აღნიშვნა, რომელიც უშუალოდ ანთებაზე მიუთითებს. Როცა სახსრების ანთებითი დაავადება კონსერვატიულ მკურნალობას არ ექვემდებარება, წვავდება და ქრონიკული ხდება, ტრავმატოლოგ-ორთოპედები ქირურგიას მიმართავენ. Სახსარი, რომელიც დაზიანების გამო სრულად ფუნქციონირებას ვერ ახერხებს, ვითარდება ოსტეოპოროზი და შესაბამისად დიდია მოტეხილობების რისკი. ოსტეოპოროზის დროს ხდება მრავლობითი მოტეხილობები, მონოტრავმის შედეგადაც შეიძლება ადამიანმა მოიტეხოს კიდურის ესა თუ ის სეგმენტი. ამიტომ, რა თქმა უნდა, მოცემული არის ამა თუ იმ სახსრის დაზიანებული კერის ქირურგიულად ჩარევა და აღმოფხვრა, ანუ დროულად გახსნა, ასე ვთქვათ, ამ სახსრის. ქირურგიის შემდეგ არანაკლებ მნიშვნელოვანია რეაბილიტაციის პროცესი, განსაკუთრებით პაციენტის ფიზიკური აქტივობა, რათა დაზღვეულები იყვნენ კიდევ უფრო დიდი რისკებისაგან. მაგალითად, артроскопиულ ოპერაციულ ჩარევებს, სხვადასხვა ჩარევებს უფრო ნაკლები რეაბილიტაციის პროცესი ჭირდება, ღია ოპერაციულ ჩარევებს უფრო ცოტა მეტი რეაბილიტაციის პროცესი ჭირდება, თუმცა ჩვენთვის ორთოპედ ტრავმატოლოგებისთვის ოპერაციის შემდგომ პაციენტის ნაადრევი გააქტიურება ძალიან მნიშვნელოვანია, იგივე ვთქვათ საზოგადოებაში ცნობილი თრომბის, ანუ თრომბოემბოლიების და სხვადასხვა გართულებების დროულად აღმოსაფრულად. Артритისა და артрозების არსებობის შემთხვევაში აუცილებელია სპეციალური ვარჯიშების შესრულებაც. უკუნა ჩვენებია ისეთი აქტივობები, როგორიცაა სირბილი და ხტუნვა.
მოკლედ ეს იყო მოკლე შინაარსი მაყურებლისთვის, ალბათ რომ იმისთვის რომ უფრო უკეთ გაერკვეს რაზე გვექნება საუბარი მომდევნო, რა ვიცი, თითქმის 1 საათის განმავლობაში. თქვენ დაიწყებ ხალბატონო ანა და მინდა ართრიტებზე საუბრით დავიწყოთ, აი ვიდეო რგოლშიც იყო საუბარი სიუჟეტში იმაზე რომ ეს ანთებითი დაავადება შესაძლოა სხვა ორგანოს ანთებითი პროცესი იყოს და შედეგად განვითარდეს სახსრების ართრიტი. Უფრო ვრცლად რომ განმარტოთ, რა დაავადება არის, როგორ ხასიათდება იგი? ზოგადად რევმატოიდულ ართრიტი საკმაოდ გავრცელებული დაავადება, ძირითადად ეს არის ქრონიკული აუტოიმუნური, რო გავშიფროთ აუტოიმუნური რა არის, როცა საკუთარი უჯრედი ვერ ცნობს საკუთარ უჯრედს და არასწორი იმუნური პასუხის შედეგად ხდება უშუალოდ სინოვიალური მემბრანის დაზიანება. თვითონ სინოვიალური მემბრანა ამოფენს სახსარს, რისი საშუალებითაც გამომუშავდება სინოვიალური სითხე, რომლის ძირითადი დანიშნულებაც არის სახსრის შემადგენელი ნაწილების კვება. როცა არასწორი იმუნური პასუხის შედეგად ხდება ანთება, ამ დროს იწყება ძირითადად სახსრებში შეშუპება, რასაც თან სდევს მოძრაობის შეზღუდვა, დესტრუქცია და თუ დროულად არ იქნა ყურადღება მიქცეული, აუცილებლად დეფორმაციისკენ და ანკილოზისკენ, როცა საერთოდ უმოძრაო ხდება სახსარი. აი როდესაც ანთებით პროცესზე საუბრობთ, რას გულისხმობთ, რა ორგანოს ანთებითმა პროცესმა შეიძლება მიიყვანოს ადამიანის სახსრების ართრიტამ? არის ზოგადად ართრიტი, რომელიც უშუალოდ თავის თითი იწყება და თან ახლავს გვერდით ეფექტის მსგავსად სხვა ორგანოების დაზიანება, რაც შესაბამისად ოსტეოართრიტის დროს არ აღინიშნება. ძირითადად როცა ხდება სახსრის დაზიანება, უშუალოდ პროცესი ხდება რევმატოიდული ართრიტის დროს სახსრის შიგნით, წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული ანთებითი გრანულაციური ქსოვილი, რაც პანუსის სახით არის ცნობილი, რაც უშუალოდ დეფორმირებულს ხდის სახსარს. აი ამ დროს თუ სისტემური დაავადებები ჩაერთო ერთმანეთში და ართრიტმა თავისი აუტოიმუნური ხაზი გამოყოდა, უკვე რევმატოიდული ართრიტი წოდება შემოერთებელ ქსოვილან სისტემურ დაავადებად, მაშინ სახსრის გარდა შეიძლება დაზიანდეს ნებისმიერი ორგანო, ამიტომ აი ამ დაავადების დიაგნოსტირებისთვის და ლაბორატორიული დიაგნოსტიკური კვლევისთვის ყოველთვის საჭიროა ის რიგითი ანალიზები, რაც უშუალოდ ამ გარკვეულობას აკეთებს. კი, ვისაუბრებთ აუცილებლად ჩვენ დიაგნოსტირებაზე. მე მანამდე მინდა უფრო კარგად გაიგოს ადამიანმა, როგორ არის ხოლმე ბატონო რაულ გამოხატული სიმპტომები, აი როდესაც ართრიტი ყალიბდება ადამიანში, ეს ვითარდება ეს დაავადება, რა არის, რასაც უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ ხედველობის მიღმა არ დარჩეს და შემდგომ რეაგირება არ იყოს დაგვიანებული? იახ, თამარ, ვისარგებლებს შემთხვევით და ცოტა დროს უკან გადავწევ, ასე ვთქვათ, პრეჩართვას გავაკეთებ. მინდა ცოტა შემოვხაზოთ, რახან დღეს გვიწევს საყრდენმამოძრავებელ სისტემაზე, სახსრებზე და თავის დაზიანებებზე საუბარი. ესე მინდა გავიხსენო, რომ ადამიანი, როდესაც იბადება, 270-მდე ძვალი აქვს ადამიანს, შემდგომ ზრდასთან ერთად, ჩამოყალიბებასთან ერთად, ასაკთან ერთად ცვლები უერთდება ერთმანეთს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა შესახსრებები თუ ხტილოვანი ზედაპირები უერთდება ერთმანეთს და შემდგომში, ჩამოყალიბების შემდგომ 206-მდე ძვალი აქვს ადამიანს. ამ ძვლების ურთიერთქმედება, შემაერთებელი ქსოვილის შეერთება, ასე ვთქვათ, ნაკლებად მოძრავი თუ სრულმოძრავ მდგომარეობაში წარმოშობს სახსარს. სახსრის წარმოშობის შემადგენელი ნაწილები მხოლოდ ძვლები არ არიან. ამ შემთხვევაში უნდა ჩვენ გავიხსენოთ კიდე, რომ არის სასახსრე ხრტილი, არის იოგები, ძალიან ძლავრი იოგები ხშირ შემთხვევაში, რომლებიც სახსარს მექანიკურ მდგომარეობაში ამყოფებს, ასე ვთქვათ, იოგები, კუნთები და სასახსრე ჩანთა, სინოვიარული გარსი და ასე დაახლოებით ასე წარმოიქმნება სახსარი. ეხლა თქვენს კითხვას რაც შეეხება, უპასუხებ თქვენს კითხვას, სინოვიტი საიდან ვითარდება და როგორ იწყება სახსრის დაზიანება? ადამიანს შესაძლოა ჰქონდეს მრავლობითი სახსრების ტკივილი, რა თქმა უნდა, ტკივილით იწყება ეს ყველაფერი. ტკივილი სახსარში, მოძრაობის დროს, ტკივილი სახსარში, აი ეს მოძრაობის დროს, უძრაობის დროს თუ ასე შემდეგ, ამას უკვე პაციენტი ინდივიდუალურია და ანამნეზიდან გამომდინარეობს ეს ყველაფერი. და მინდა გითხრათ, რომ პირველი სიგნალი, სახსრის ტკივილი, აქედან იწყება
ანამნეზის შეგროვება და აქედან იწყება განგაში ამ სახსართან, ამა თუ იმ სახსართან, ასე ვთქვათ, ჩვენი სპეციალისტების რეაგირება. ანუ უეცრად იცის ართრიტებმა გამოვლენა, აი უცებ შეგბოჭავს, მოულოდნელად იწყება ეს ტკივილი, თუ აი რაღაცა რთულდება საწყის ეტაპზე, ინტერვალი ისეთია, შორია ერთმანეთისგან, არ ვიცი, შეიძლება ერთი კვირის განმავლობაში ქონდეს ტკივილი, მერე შეწყდეს, შემდგომ რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ განვითარდეს, წარმოიშვას, თუ ეს რო აქ ტკივდება უკვე ისეთია, უკუს აღარ ახასიათებს. ხშირ შემთხვევაში დღეს მოგესენებათ, სოციალური ქსელი ფართო და განათლება ადამიანებს აქვთ, წვდომა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პორტალებთან და შესაძლოა თვითკურნალობასაც მიმართოს ადამიანმა, ამიტომ ტკივილის აღსარში პირველივე სიმპტომისთანავე ხშირად ადამიანები პირდაპირ ექიმს არ მიმართავენ და შესაძლოა თვითკურნალობითაც გადაწიონ, ვთქვათ, რამოდენიმე დღით ეს პროცესი. ამიტომ ამ შემთხვევაში, როდესაც იწყება ტკივილის აღსარში, გამთენიისას 5-6 საათის შემდგომ იცის ხშირად პროგრესირება ტკივილმა, დაჭიმულობა, ჰიპერემია, სახსრის ირგვლივ შეშუპება, ჰიპერემია. მუხლის შემთხვევაში შესაძლოა ანთებადის სითხე გაჩნდეს, ანუ სინოვიც, რასაც ვეძახით, ხო, მოიმატოს ანთებადმა სითხემ სახსარში, ამან წარმოშოს სახსრის დაჭიმულობა, ტკივილი, ჰიპერემია. Та асеве мотивтиве квиристავის სიმპტომს ვეძახით, როდესაც შეშუპებულია სახსარი. ნენელა გაუსაზრისი ხდება პაციენტის მდგომარეობა, ამიტომ ისიძულებულია მოგმართოთ სპეციალისტებს. საინტერესო ხაბატონანა, ასაკობრივი და ესე თუ აქვს მიდრეკილება, რომ მაგალითად უფრო ხანდაზმულებს აწუხებთ ან შუახნის ადამიანებს, თუ შესაძლოა ეს ნებისმიერ ასაკში განვითარდეს, ვინაიდან ანთებით პროცესებთან არის მაინც კავშირში? თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, რომ შეიძლება ნებისმიერ ასაკშიც განვითარდეს, იმიტომ რომ ეგ არის აუტოიმუნური პროცესი, როცა საკუთარს რევმატოიდული არტრიტი, რა თქმა უნდა, ხდება მოზარდებშიც, რაც იუვენილური რევმატოიდული არტრიტის სახით არის ცნობილი, და მოზრდილებშიც. ეს უშუალოდ არის რევმატოიდული პოლიარტრიტი, როცა არამარტო ერთი სახსარი, არამედ მრავალი სახსარი არის დაზიანებული. რაც შეეხება ასაკობრივ სხვარს, ძირითადად მოზრდილებში 50 წლიდან დაახლოებით 60 წლამდე ესე მერყობს. განსაკუთრებით ხშირია ქალბატონებში, ალბათ ეს პოსტმენოპაუზურად ჩვეულებრივ ჰორმონალური დისბალანსითაც არის ჩვეულებრივად განპირობებული. Да, რაც შეეხება დავამატებდი იმ ძირითად სიმპტომებს, რითაც ჩვენ როგორც რევმატოლოგები უკვე მივდივართ იმ გზით, რომ დავსვათ რევმატოიდული არტრიტის დიაგნოზი, პაციენტი დილით გება დაღლილი, შრომისუნარიანობა დაქვეითებული, უჭირს გადაადგილება, რომელიც სტატისტიკურად დაახლოებით 30 წუთზე მეც გრძელდება. ახასიათებს ხელის მტევნის წვრილი სახსრების, აი ამ სახსრების სიმეტრიული დაზიანება, ძირითადად ხდება პროქსიმალური ფალანგების შეშუპება, უჭირთ ხელის გაშლა და შესაბამისად რაიმე ნივთ თუ მოკიდებენ ხელს, თითქოს ამბობენ, რომ ძალა დაქვეითებული აქვთ. შემდეგ ერთვება აი ამ პროცესში მუხლის აღსარი, კოჭრვის აღსარი, კლასიკური შემთხვევა მაინც ხელის ტევნის აღსრიდან იწყება, მაგრამ ეს იმას არ გამორიცხავს, რომ ნებისმიერი მსხვილი აღსრიდანაც შეიძლება დაიწყოს რევმატოიდული არტრიტის ძირითადად შეტევა. მაგრამ მაინც რო დიფერენცირება გაკეთდეს ართროსთან, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ რევმატოიდული არტრიტი ანთებითია, ამიტომ ტკივილი გვაქვს მოსვენებით მდგომარეობაშიც. რაც შეეხება ოსტეოარტრიტის შემთხვევაში, ძირითადად ტკივილი მხოლოდ ხდება ფიზიკური დატვირთვის დროს და ამას ეგრეთ წოდებული სტარტულ ტკივილსაც კი უწოდებენ, როცა ტკივილი მოძრაობის დაწყებისთანავე იწყება. და რისკები, რა რისკები შეიძლება განვითარდეს, როდესაც მომართვიანობა არის დაგვიანებული, როდესაც ადამიანი არ აქცევს ყურადღებას? აი არის ხოლმე პოპულაციაში ესეთი მიდგომები და დამოკიდებულებები, რომ ალბათ მარილები მაქვს და ნუ რა ქნა ამას სადღავ ექცევი, ხო? და ხო, აი სრულ მოძრაობამდე რამდენად ძალიან ისეთ მოკლე ვადაში შეიძლება თუ რევმატოიდული არტრიტი არის სისტემური ხასიათი და მაღალი იმუნური აქტივობით, ან დიაგნოსტიკური მარკერი ძირითადად მაინც ციტრული ნევის საწინააღმდეგო ანტისხეული, ანტისისიპი, თუ ის მომეტებულია და ამ დროს თქვათ პაციენტს ტკივილი დაიწყო დაახლოებით ერთი თვის წინ და ერთი თვის თავზე, უშუალოდ ჩართულია არამარტო ერთი სახსარი, არამედ მსხვილი სახსრებიც და რაღაც სისტემური დაავადებაა, შემართებელი ქსოვილოვანი დაავადება, ამ შემთხვევაში ყველანაირად ვისცერალური ორგანოებიც ჩაერთვა, ამიტომ დროული დიაგნოსტირება, დროული და კეთილსაიმედო პროგნოზისთვის აუცილებელია. ხო, აი დიაგნოსტირების ფორმებზე რო ვისაუბროთ, პირველი ადამიანი მოდის რევმატოლოგთან, იმიტომ რომ ხო თვითონაც
თავისი მახასიათებლებით თუ სიმპტომებით პირდაპირ მოგმართავთ თქვენ. გასაგები ისაუბრეთ თქვენ ანამნეზი, რა ინფორმაციასაც იღებთ პაციენტისგან, მაგრამ იმის გამო რომ ძალიან გვანან თავისი სიმპტომებით ერთმანეთს ართრიტები და ართროზები დიფერენცირებისთვის სრულყოფილი და სრულფასოვანი დიაგნოსტირება არის მნიშვნელოვანი. მხოლოდ რევმატოლოგებით უკვე რა ეტაპზე მიდიხართ, როდის ამისამართებთ ორთოპედ-ტრავმატოლოგებთან ან პაციენტებს, სასრულდება თქვენი კომპეტენცია ამ შემთხვევაში? ანუ როცა პაციენტი მოგმართავს და ის აღნიშნული ცვლილებები, რაც მე დაახლოებით ვივისაუბრე და თან ამას თუ ერთვის ლაბორატორიული დიაგნოსტიკური კვლევებით, მაგალითად სისხლის ბიოქიმიაში მნიშვნელოვანი ცვლილებები, თუ ახლავს ანთებითი მარკერების, მაგალითად სერეაქტიული ცილის სერომუკოიდის მომატება და თუ ამ ჩვენს დიაგნოზს მითუმეტეს გვიმტკიცებს ის დიაგნოსტიკური მარკერი, რასაც ანტისისიპი ქვია, აუცილებელი არის ამ დროს გავაკეთოთ თქვა რენტგენი ხელის ტევნები, სადაც ძირითადად რევმატოიდული ართრიტის დებიუტში ვხედავთ უზურაციებს. თუ ეს შორწასული პროცესია და ხედავთ, რომ უშუალოდ სახსრებში მოძრაობა ფაქტიურად არ ხდება, უძრავია, რა თქმა უნდა, ჩვენ ნიშნავთ ინვაზიურ თერაპიას, რითაც ჩვენ რევმატოიდული ართრიტის მიმდინარეობას და მის პროგნოზს გავაუმჯობესებთ და შემდეგ თუ ანკილოზი აუცილებლად გვჭირდება, რა თქმა უნდა, ტრავმატოლოგის დახმარებაც. კი ბატონო, და ბატონ რაულ, თქვენ უკვე ერთობით ამ პროცესებში, თქვენთვის რა ინფორმაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შემდგომ სწორად დაიგეგმოს ამ პაციენტის მართვა? რა დამატებითი კვლევები შეიძლება დაუნიშნოთ თუ ჩაუტაროთ პაციენტს, რომელიც აი ამ ჩივილებით გადმომისამართდება უკვე თქვენთან? პირველ რიგში მინდა რომ გავმიჯნოთ ართრიტი და ართროზი ერთმანეთისგან. ამ შემთხვევაში ხო, ართრიტებზე რომ ვისაუბრეთ, მწვავე სახსრის მწვავე დაზიანებებია, მწვავედ გამოვლენილი, ართროზი უფრო შორს სასული სტადიაა და შემდგომში ამ საკითხებს ვისაუბრებ. ართრიტს რაც შეეხება, როდესაც არის ანთებითი რეაქცია სახსარში და თუ ეს არის ლოკალურად ერთი სახსრის ტკივილი, ერთი სახსრის შეშუპება, ერთი სახსრის ჰიპერემია და ასე შემდეგ, მაშინ უფრო ადვილად მართვადია პროცესი. თუ არის მრავლობითი დაზიანებები და მცირე სახსრების ტკივილი და ასე ვთქვათ, უფრო მოცულობითია ტკივილი, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უფრო რევმატოლოგები ერთვებიან და უფრო ფართოვდება ასე ვთქვათ არეალი კურნალობის ხრივაც. რაც შეეხება ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ლოკალური სახსრის ტკივილით მოგმართავს, უფრო სხვილი სახსრების ტკივილით, მაგალითად მუხლის სახსარი, მენჯბარძაყის, გოლწვივის, მხრის და ასე შემდეგ სხვილი სახსრები, თუ როდესაც მოგმართავენ ლოკალური სახსრის ტკივილით, ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ვიწყებთ ანამნეზის შეგროვებას, გამოვკითხავთ პაციენტს, შემდგომ არის ძალიან ისეთი თანამედროვე და მაღალტექნოლოგიური კვლევები, რომლებიც გვაძლევს საშუალებას ჩვენ უფრო ასე ვთქვათ დიაგნოზის დაზუსტების და ამ შემთხვევაში უკვე ნამდვილად საჭიროა ექიმი მუშაობდეს მულტიპროფილურ კლინიკაში, აი ესეთი კლინიკა როგორიც არის ბათუმის სამედიცინო ცენტრი BMC, რომელ კლინიკასაც დღეს მე წარმოადგენ, რომელშიც დარგის ხელმძღვანელი გახლავართ იცით, და აი აქ უკვე არეალი გვაქვს დიდი, ფართო არეალი. ჯერჯერ პირველ რიგში ვიწყებთ ბანალური კვლევით, ასე ვთქვათ, ეს არის რენტგენოლოგიური გამოკვლევა, რომ დავადგინოთ ხომ არ ახლავს სახსრის მწვავე ტკივილს, ხომ არ ახლავს ძვლის დესტრუქცია, ძვლის რაიმე ვთქვათ ან ქრონიკული დაავადება, ან და მწვავედ დაწყებული ისეთი დაავადება, რომელიც რბილ ქსოვილებთანაც არის ასოცირებული. დეფორმაცია, ბატონო რაულ, ამ დროისთვის რამდენად შესაძლებელია, უსახეზე იყოს? თუ სასახსრე სითხე, ასე ვთქვათ, მომატებულია უკვე, ანთებადია და მომატებულია, დეფორმაციას იძლევა, ოღონდ არა ძვლების ხარჯზე, ეს უფრო არის რბილი ქსოვილების ხარჯზე დეფორმაცია. შემდგომში გადავდივართ ეკოსკოპიურ კვლევაზე, რომელიც ჩვენს კლინიკაში ნამდვილად არის შესაძლებელი. ეკოსკოპიური კვლევით თუ დასტურდება, რომ მომატებულია იმდენად სითხე, რომ პაციენტს გაუსაზრის მდგომარეობა აქვს, პირველადი კურნალობის რამოდენიმე დღიანმა კურსმა ვერ აგდო ასე ვთქვათ პროცესი. პირველ კურნალობაში მედიკამენტოზური, ბატონო რაული, გულისხმობა? დიახ, მედიკამენტოზურმა კურნალობამ რამოდენიმე დღის ჩართვამ, ვთქვათ ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდებით ვიწყებთ კურნალობას, თუ ვერ კუპირებთ კურნალობას, ამ შემთხვევაში შესაძლოა დადგეს საკითხი ართროცენტეზის, ანუ სახსრის პუნქციის, ანუ მივიღოთ სითხე და შემდგომ კიდე ჩავერთოთ კვლევაში, ანუ გავაგრძელოთ ეს პროცესი, მივიდეთ დასკვნამდე რამ გამოიწვია
ანუ ჩვენ უკვე გამომწვევამდეც უნდა დავიდეთ. ხო, უნდა ებრძოლოთ გამომწვევს, რომ დადგეს შედეგი. კი, ახ გამო სახსრისგან გამოღებული სითხე, ევაკუირებული სითხე, პუნქტატი უკვე ითესება ბაქტერიოლოგიურ კვლევაზე გადადის. Ძალიან საინტერესოა. ხო, ანუ რევმატოლოგების ეს რამდენ კომპლექსურად გიწევთ ხოლმე აი მკურნალობის პროცესში ჩართვა როგორც ორთოპედრავმატოლოგებს, ისე რევმატოლოგებს და რამდენ მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმაც გაითვალისწინოს ეს კომპონენტი და კონსულტაცია არ დაგეგმოს ან მხოლოდ რევმატოლოგთან, ან მხოლოდ ტრავმატოლოგ ორთოპედთან და რამდენ მნიშვნელოვანია კომპლექსური მიდგომები ამ შემთხვევაში. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია კომპლექსური მიდგომა, რადგან როცა სახსარში განსაკუთრებით მუხლის სახსარში დგება სითხე და არის ანთებითი სითხე, არის სინოვიტი, აუცილებლად უნდა დადგინდეს გამომწვევი მიზეზი. ეს არის რეაქტიული ართრიტის გზით გამოწვეული, თუ არის უშუალოდ რევმატოიდული ართრიტის გზით. რადგან როგორც აღვნიშნეთ, რევმატოიდული ართრიტი თვითონვე იწვევს სინოვიალურ გარსის ანთებას და რეაქტიული რაღაც ინფიცირების გამო და ამიტომ ყოველთვის გვჭირდება ხოლმე ტრავმატოლოგებთან ვიზიტის დაგეგმვა, რომ ზუსტად განსაზღვროთ და შედეგიც ადეკვატური გახდეს. კი ბატონო, და ყოველთვის ექვემდებარება ხოლმე, რაზეც ახლა ბატონმა რაულმა ისაუბრა, აი გამოვიღებთ სითხეს, დავთესავთ, აი გამომწვევს მივაგნებთ და ეს ხდება ხოლმე საკმარისი მკურნალობის პროცესში, თუ შესაძლოა იქ საჭირო გახდეს ისეთ ქირურგიული ჩარევები, რაზეც უკვე ალბათ артритის შემთხვევაში, ანუ თქვენ რასაც აღნიშნავთ, артроцентез და შემდეგ უშუალოდ მისი კვლევის შედეგად დასმული დიაგნოზის შედეგად თქვათ მკურნალობა, რევმატოიდული артриტი შეიძლება მთლიანად გაინიშნოს артроზ, რადგან აქ ბაზისური თერაპია ინიშნება, რომელიც იმ ანუ უარყოფით იმუნურ პასუხს, შესაბამისად იმუნოდეპრესიას ახდენს აი ამ იმუნური პასუხის და უფრო სხვა მხრივ ხდება მკურნალობა. ბაზისური თერაპია რევმატოიდული артриტის პროგნოზისთვის მეტად მნიშვნელოვანია. გასაგებია, ან ქირურგიაზე მე ალბათ მე უფრო ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით. артриტებთან ერთად ბატონო რაულ артроზები საკმაოდ ისეთი გავრცელებული დაავადებაა და არ ვიცი განსაკუთრებით ბათუმში მე მგონი ძალიან ბევრს აწუხებს ხოლმე. რით განსხვავდება ეს არ არის ანთებითი, ეს უფრო პირდაპირ სახსარს აზიანებს, ნაკლებად სავარაუდოდ არ ვიცი თქვენ უფრო უკეთ განმარტავთ რბილ ქსოვილს, როგორ დაახასიათებთ ამ შემთხვევაში артроზებს? Артрози იგივე შორსასული სტადია артритების ადამიანს, რომელსაც ერთხელ დაუზიანდა სახსარი რაღაცის გამო, ვთქვათ, ჰქონდა სინოვიტი, ჰქონდა ანთებადი, სხვადასხვა სახის რეაქციები, სხვადასხვა გამომწვევებისგან მრავალჯერ მკურნალობდა, ხო? ან და ჰქონდა მონოტრავმები, რომელიც საერთოდ არც ახსოვს პაციენტს და ვერც იხსენებს, რომ მაგალითად რამოდენიმე წლის უკან რამოდენიმეჯერ დაეცა იმ სახსარზე, ჰქონდა ტკივილები, შეშუპება, მაგრამ ასე ვთქვათ, არ მიაქცია ყურადღება და კონსერვატიულად ჩაიარა მკურნალობამ, ასე ვთქვათ, ქირურგიული ჩარევის გარეშე. ა მოგეხსენებათ, შემდგომში აქ ბევრი ფაქტორია გამომწვევი артроზის, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, კვლევებით დადგენილია, რომ 80% მოსახლეობის артроზი აწუხებს და артроზით იტანჯება, ასე ვთქვათ, ეს უკვე დადგენილია და სამწუხაროდ გაახალგაზრდა და 30 წლის ზემოთ უკვე პირველადი სიმპტომები ვლინდება და შემდგომში ნელ-ნელა ღრმავდება. შეიძლება იყოს ამის მიზეზი ბატონო რა, იმიტომ რომ ხო ძალიან ბევრი დაავადება და როგორც ჩანს ესეც ხო თქვენ აღნიშნეთ, რომ არც გაახალგაზრდა. ეს შეიძლება იყოს მძიმე ფიზიკური დატვირთვები, ძირითადად მოხსენიებულია ისეთი შრომაში ჩაბმული ადამიანების, როგორც არიან მეშახტეები, მეთევზეები, მძიმე ქვასთან მომუშავე ადამიანები და მძიმე ფიზიკური დატვირთვით გამსჩავლები, პლუს ტრავმები, გადატანილი ტრავმები, სტრესული მდგომარეობები, თქვენ წარმოიდგინეთ მუდმივ სტრესულ მდგომარეობები. გამოდის ყველა რისკ ჯგუფს განვეკუთვნებით ამ შემთხვევაში. სახსრის დაზიანებებს იწვევს და ასევე გადაციება. გადაციება, რომელიც პირდაპირ კავშირშია სახსრის დაზიანებასთან, რასაც ქვია артроზი. რაც შეეხება артроზის ასეთ ვთქვათ განხილვას უჯრედულ დონეზე, სტადიებად იყოფათ ან ხო სირთულეების მიხედვით ბატონო? ამ თემაზეც ვისაუბრებ. ეს უკვე შორსასული სტადია ძვლის ხრტილის დაზიანების, რბილი ქსოვილების დაზიანების, მინერალების ნაკლებობის, მოგეხსენებათ ძვალი 50% შეიცავს წყალს, 12% შეიცავს ცხიმს, 16%-ამდე შეიცავს ორგანულ ნივთიერებებს, როგორიცაა კოლაგენი,
რომელიც ელასტიურობას მატებს და 22% შეიცავს, ესე იგი, არაორგანულ ნივთიერებებს, როგორიცაა ფოსფორი, კალციუმი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, კვების რეჟიმს აქვს კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა. არასრულფოსოვანი კვება ეს პირდაპირ კავშირში ართროზულ დაზიანებებთან და მე მგონი კი, და აი გართულებები ახსენეთ, მაშინ გართულებებზე რო ვისაუბროთ, რამდენად შეიძლება გართულდეს და რამდენად სწრაფად ახასიათებს პროგრესირება აი ამ დაავადებას? Артрозис страфат прогрессиრება, а ვიცი, დღეებში ნამდვილად არ ხდება, ამას აქვს წიმსრები, როგორც ჩამოგითვალეთ, ძალიან დიდი დრო ჭირდება ამ საკითხს, ჭირდება ასევე მე გამომჩა წეღან გამომწვევებში, რომ სისტემური დაავადებების კონენტ ადვილად უზიანდებათ სახსარი, იგივე რევმატოიდული არტრიტი ან ადამიანის ჭარბი წონა, ჭარბი წონა, რევმატოიდული არტრიტები, სისხლის შედედების დამრღვევების მქონე ადამიანებს და ასევე შესაძლოა ენდოკრინული დაავადებების მქონე, ანუ ენდოკრინული ჯირკვლების ფუნქციების დარღვევის შედეგადაც მოიმატოს ართროზის დონე. თუმცა ეს არ ვითარდება არც ერთ კვირაში, არც ერთ თვეში, ამას წლები ჭირდება. დროში გაწელი პროცესია. ზურგის ტვინზე ქალბატონო, ან რამდენად ახდენს გავლენას, ნეგატიურ გავლენას ცხადი ართროზები და რამდენად ხშირია ასეთი შემთხვევები პრაქტიკაში? ანუ რაც შეეხება ზურგის ტვინზე გავლენა, როცა ხდება ხერხემლის დაზიანება, ანუ ოსტეოხონდროზი და თქვა თუ ხდება დისკოზი, ან ეგრევე მალთაშუა დისკის თიაქარი, ანუ მალთაშუა დისკის თიაქრის შემთხვევაში უშუალოდ ადგენენ, ეს უფრო მეტად ნეიროქირურგების საქმეა, რამდენად ხდება ზურგის ტვინის კომპრესია, რომ სწორად დაიგეგმოს კონსერვატიული მკურნალობა თუ ოპერაციული ჩარევა. კი, კოჭლობას იწყებს ხოლმე ადამიანი ძალიან ხშირად, როდესაც ეს ამ დიაგნოზით ადამიანი და რამდენად ხშირია ასეთი შემთხვევები და მკურნალობის ეტაპზე ალბათ უფრო ვისაუბრებთ გამოსწორების მეთოდები და თანამედროვე მიდგომები ამ შემთხვევაში, მაგრამ როდის იწყებს, რა სტადიაზე უკვე ადამიანი შეფერხებებს? ანუ სიარულში როდის ექმნება ხო პრობლემა? რაც შეეხება ართროზის შემთხვევაში, როცა უშუალოდ მესამე მეოთხე სტადიაზე ხდება სასახსრე ხრტილის მთლიანად განლევა და შესაბამისად საკომპენსაციო მექანიზმით, როცა უშუალოდ ძვლისწანაზარდები ეგრეთ წოდებული ხალხში ცნობილი მარილები წარმოიქმნება, მაგ დროს სახსარსა და სახსარს შორის ნაპრალი ვიწროვდება, სახსარი ეხახუნება ერთმანეთს, რაც უშუალოდ ცდება და რაც უშუალოდ მოძრაობას უფრო მეტად მტკივნეულს და შეზღუდულს ქმნის. ალბათ და შემდეგი ცვლილებები, რაც კოჭლობაზე თქვენ რაც თქვით, უფრო მეტად ეს ორთოპედრომ რევმატოლოგებს ეხება, რევმატოლოგიაში ძირითადად უფრო სისტემური ანთებითი მწვავე პროცესები, რომელიც უეჭველი უნდა ქრონიკულად ვაქციოთ, რომ შემდეგ ამ დაავადების მართვა გამარტივდეს შედარებით. კი, ბატონ რაულ, სეზონური გამწვავებები რამდენად ახასიათებს ართროზებს? ჩვენ, არ ვიცი, ბათუმში ვცხოვრობთ, სპეციფიური რეგიონია, ზღვა გვაქვს და არ ვიცი, ეს ამ პოპულაციაში გავრცელებული მოსაზრება, რომ აი ნესტიანი გარემო უფრო უწყობს ხელს იმას, ნუ არ ვიცი, ალბათ ართრიტების შემთხვევაში უფრო ლოგიკურია ეს ყველაფერი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში თუ ხასიათდება სეზონური გამწვავებებით? დიახ, სეზონური გამწვავებები მას ახასიათებს, უფრო ნესტის მოჭარბების სეზონზე ნამდვილად უფრო რთულდება ართროზები, როგორც წეღან ვახსენე, გადაციება, ნესტი გადაციება თითქმის ერთმანეთთან კავშირშია და ამიტომაც ესეთი გამონათქვამი არსებობს და მე ვეთანხმები ნაწილობრივ, კი არა დასრულად ვეთანხმები ამ გამონათქვამს, როცა ადამიანებს მოუწოდებენ მედიკოსები და ასევე მეც, რომ აი სახლიდან როდესაც გავალთ, ცივი სეზონის დროს არ დაგვაწყდეს შარფი, ხელთათმანი და გავიხსენოთ, როგორ დავდიოდით სკოლაში, სკოლაში წასვლის წინ, აი როგორ ეს ყველა პრევენცია, ასე ვთქვათ, ხო, რომ მოერიდოთ თბილი ფეხსაცმელი, შარფი, ხელთათმანი, ეს მნიშვნელოვანია სხვათაშორის. კიდე მე მგონი მაგიტომაც გაახალგაზრდა და იმიტომ რომ ძალიან არ გვიყვარს ხოლმე თბილად ჩაცმა, მივედით ნაწილობრივ პასუხამდე. კი ბატონო, აი დიაგნოსტირებაზე ქალბატონო ანა, საინტერესოა, რამდენად გავს ერთმანეთს დიაგნოსტირების ეტაპები, ან პირიქით განსხვავდება ართრიტებისგან? ალბათ ხადია ანამნეზის შეკრებით იწყება ის, რასაც მოგითხრობთ პაციენტ და შემდგომ გადის იგივე რენტგენოლოგიურ კვლევას, თუ არის რაღაცა სხვა მიდგომები? იახ, ზუსტად რო განვასხვაოთ ართროზი ართრიტისგან, წინასწარ ანამნეზით გვექნება შთაბეჭდილება, ანუ რას მივაკუთვნებთ ამ დაავადებას, მაგრამ თუ იმუნოლოგიურ კვლევას არ ჩავატარებთ, ვერ გავუმიჩნავთ რევმატოიდულ ართრის
artritis sistemul khasiats artrozisgan, radgan artsebobs uamrav immunologiuri markeri, magalitad sistemuri daavadebis, reumatoidul artritis dros, sva immunologiuri faktoria, tsitel mgulas dros, anu es ari chvoulebrivi analia paneli, ese kvia, rad tlianat shipravs shemertebel ksovilovan sistemuri daavadebis tlian markers, amito mtavari rad artroz artritisgan gansasqobs, zustad es immunologia da ratkma unda anamnez da klinikuri gamovlinebebi. But all random Aris Shemtobi, Dashes at Labelia Tuararum, as concretely, I always had a squat epis, the sexual bit start diagnostic about our third gamum rich havis, Suratimi, what Magalta Rengenura Grapul Clevas, Swai, Hos, Machuanabelida, Aris Swam Clubs, Swam Magalta Timitom, Mirt Mar, Muxatum Capio Surati, Dashes at Aris, I just diagnostic epis twist. თანამედროვეობა მოგცა იმის საშუალება რომ ანუ მაგალითად მალებს შეიძლება იყოს წანაზარდები და ეს არ გამოჩინეს მაგალითად ხო რენტგენზე რენტგენოლოგიური კვლევა იმიტომ არსებობს უფრო მაგალ ტექნოლოგიური კვლევები ვთქვათ რომელიც არის კომპიუტერული ტომოგრაფია მაგნიტორეზონანსული კომპიუტერული ტომოგრაფია რომ რენტგენს შემდგომ რასაც ვერ უკმაყოფილდებით ექიმი და ვერ მივიღებთ სრულ სურათს შემდგომში ვაღრმავებთ კვლევებს ამიტომ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს ერთ ცერცეში მოწყობილი ეს ყველაფერი იმიტომ რომ თუ რომ პაციენტს არ მოუწიოს ხო სხვადასხვა დაწესებულებებში გადამისამართება და ერთ ცერცეში მიიღოს სრული სერვისი ეს არის ჩვენს კლინიკაში BMC-ში შექმნილი სრული კომფორტი ამ კუთხით და სხვა ბევრი კუთხითაც რომ ადამიანს პაციენტს აქვს ერთ ცერცეში ამის ასე ვთქვათ სრული მომსახურება შეგვიძლია როგორც ენდოკრინოლოგიური კვლევის როგორც ასევე ულტრასონოგრაფიული სახსრის ეხოსკოპიის მაგნიტორეზონანსული კვლევის კომპიუტერული კვლევის ეს ყველაფერი არის ერთ სივრცეში მოთავსებული I'm densitometriaze minda vkitkho anas, imito ro okhros standardat sashualeba tituleba tanamedro meditsinashi tken ase akhsent qol shemtkhoshi rodesas meda tken saobrobdit da am temaze mushavdit rom ganmartot ras gulisqmobs imistvis rom aqurebals kho khondes upro meti tsarmodgena da dazlios arutsi shishebi imito ro aris kho shishis faktori tsam shemtkhoshi densitometria aris qolebis is natsili rotsa ushualot khteba zulis strukturis da mineralizatsiis kharisxis gansazvra zilitada densitometrit ვადგენთ ოსტეოპოროზის ხარისხს და უშუალოდ როგორც ვიცით ოსტეოპოროზის ხარისხის დადგენის დროულად აუცილებელია რომ შევინარჩუნოთ ძვალი და ნაკლებად იყოს მოტეხილობის რისკი ანუ ზუსტად ეს დენსიტომეტრია გვაძლევს იმის საშუალებას გავუმიჯნოთ ეს ძვალი ნორმალურია ოსტეოპენია ოსტეოპოროზის საწყისი თუ ღრმა ოსტეოპენია მოტეხილობის რისკი თუ მოტეხილობის გარეშე როგორც ცნობილია ოსტეოპოროზის ძირითადად იწყება სტატისტიკურ მაჩვენებლებით 50 წლის ასაკის შემდეგ, მაგრამ თუ არსებობს გარკვეული რისკ ფაქტორები, მაგალითად, როგორიც არის სისტემური დაავადების დროს კორტიკოსტეროიდებით თერაპია, როგორიც არის ჰორმონოთერაპია, ენდოკრინოპათიებით, ესენი ჩვეულებრივად უფრო მეტად ახალგაზრდობენ ამ დაავადებას და აი ამის განსაზღვრისთვის დენსიტომეტრია რა თქმა უნდა ძირითად მეთოდად მიიჩნევა. გასაგებია და აი მკურნალობაზე რო ვთქვათ, კი რაღაც ეტაპზე მედიკამენტოზური მკურნალობა, თუმცა ან ფიზიოთერაპია რამდენად ეფექტურია ხოლმე და ოსტეოპოროზისთვის ნაკლებად ფიზიოთერაპია. ფიზიოთერაპია ძირითადად ინიშნება ანთების კუპირებისთვის, ტკივილის კუპირებისთვის, სახსრის მოძრაობის ამპლიტუდის გაზრდისთვის ძირითადად ინიშნება და ადგილობრივად ხდება სისხლის მიმოქცევის გაძლიერება იმ მიდამოში, სადაც უშუალოდ ფიზიოთერაპია. ანუ ფიზიოთერაპია ეს არის დამხმარე მეთოდი, რაც ჩვენ ძირითადად მე რეუმატოლოგს მეხმარება ბაზისურ თერაპიასთან ერთად უფრო მალე და სწრაფად და ხარისხიანად მივაღწია შედეგს. მადლობა ბატონ რაულ. აი და ხშირად არის ხოლმე დისკუსიები ადამიანებს შორის იმაზე, რომ ანუ როგორი აბაზანა უნდა მიიღოს ადამიანმა, რომელსაც აქვს ართროზების თუ ართრიტების დიაგნოზი და ვიღაც ამბობს, რომ პირიქით ცხელი წყალი არ არის კარგი სახსრებისთვის, ვიღაცა დაობს, რომ არა გრილი უნდა იყოს და ასე შემდეგ. თუ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა იმისთვის, რომ არ ვიცი სტაბილურად იყოს მდგომარეობა, არ გამწვავდეს და რაღაც პროვოცირებას ხელი არ შეუწყოს. აბაზანს რაც შეეხება, არც ცხელი და არც ცივი, ცივზე თავიდანაც ვარ ყავით, ხო? გრილი აბაზანა და ასევე აქვე აღნიშნავდა დავამატებდი, რომ კურნალობის ერთ-ერთ
მეთოდად არის გამოყენებული და ამას უკრო სტანდარტი აქვს ართროზების ასე ვთქვათ შემსუბუქებაში და ეფექტის მიღებაში. ეს არის ცურვა. ცურვაზე კარგი წამალი სახსრის ტკივილსა და ართროზის სამკურნალოდ თითქმის ქიმიური ელემენტებისგან შემდგარი წამალი ვერ გა და ფიზკულტურაც ალბათ ამასთან ხადია. და საინტერესოა ფიზკულტურა ოღონდ არა ვთქვათ აქტიური, ვთქვათ სიმბილი და შერჩეული სპეციალისტი. არასრული დატვირთვა. სიარული და უფრო თან გააჩნია ალბათ რა ნაწილშია პრობლემა, ზედაკიდურია, ქვედაკიდურია, ამიტომ ესეც უნდა იყოს შეთანხმებული სპეციალისტთან. ესეც უნდა დავასრულოთ პირველ ბლოკი და ამიტომ მე მინდა უფრო ქირურგიაზე ვისაუბროთ. ჩვენ ბატონო რავ მეორე ბლოკშიც ტრავმატოლოგიაზე და ალბათ ამ თემასთან ერთად ვისაუბრებთ ამაზეც, მაგრამ როდის იღებთ გადაწყვეტილებას, რომ სხვა გამოსავალი აღარ არის, არა მედიკამენტოზური მკურნალობა, არა ფიზიოთერაპია, არა სხვა დანარჩენი და აქ აუცილებელია უკვე ქირურგია, პროთეზირება და რა მეთოდები არსებობს და დანერგილია BM-ში ამ შემთხვევაში? ჩვენს კლინიკაში ყველა ის თანამედროვე მეთოდები დანერგილია, რითიც შეგვიძლია რომ ესე იგი უმკურნალოთ პაციენტებს ქირურგიული ჩარევით. ამ შემთხვევაში მსხვილი სახსრების ართროპროტეზირებას გულისხმობ, ეს არის მენჯბარძაყის და მუხლის სახსრის ართროპროტეზირება, რომელიც აქტიურად თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში კეთდება. ჩვენ ამისათვის ყველა პირობა გაგვაჩნია კლინიკაში, არის როგორც გითხარით მაღალტექნოლოგიური კვლევები ერთ სივრცეში, ასევე კლინიკა არის მულტიპროფილური, მრავალპროფილური და ჩვენ გარდა იმისა, რომ ორთოპედები, ტრავმატოლოგები მუშაობთ, ჩვენ გვაქვს გუნდურობის შეგრძნება, იქ არის ასე ვთქვათ მეზობელი ჩვენი დარგები ძალიან კარგად და თანამედროვედ განვითარებული, როგორიცაა ანგიოქირურგია, ნეიროქირურგია, აბდომინალური ქირურგია და ასე შემდეგ, რომელიც კომპლექსურად საჭიროებს ხანდახან არის გუნდური გადაწყვეტილებების მისაღები, გუნდურად მიდგომა ვთქვათ ამა თუ იმ ოპერაციაზე. შესაძლებელია ბატონო რაულ, რომ აი ორგანიზმა არ მიიღოს პროთეზი, მეტალი, რაც არის ალტერნატივა სახსრის? სავსებით შესაძლებელია, ნებისმიერი გართულება ჩვენ რაც გაგვიგონია, წაგვიკითხავს და მოგვისმენია, ნებისმიერი გართულება არსებობს და ასევე მეტალის შეუთავსებლობა დაწყებული ალერგიული და შეუთავსებლობით გართულებებით, ასევე დამთავრებული იმითი, რომ შესაძლებელია პირველადმა ოპერაციამ, ანუ სახსრის იმპლანტაციამ, ხელოვნური სახსრის ჩანაცვლებამ, ბუნებრივი სახსრის ჩანაცვლებამ ხელოვნური სახსრით არ გაამართლოს. ესეთი გართულებები არსებობს, ეს არის სოფლიო სტატისტიკა და ჩვენს ვერ გავექცევით სამწუხაროდ. რა გართულებები შეიძლება იყოს ოპერაციის დროს, ბატონო რაულ? ოპერაციის ცვლილებაში კარგად დაგეგმილი ოპერაციას დიდი გართულებები არ უნდა მოყვეს, იმიტომ რომ წეღანაც აღნიშნე და ეხლაც დავამატებ, რომ ჩვენ ყველა საშუალება გვაქვს იმისათვის, რომ კარგად დავგეგმოთ იგივე ართროპროტეზირების ოპერაცია, ჩავატაროთ კომპიუტერული ტომოგრაფია, ჩავატაროთ მაგნიტორეზონანსული კომპიუტერული ტომოგრაფია, კუთხეები განსაზღვროთ ძვლის სიმტკიცე, განსაზღვროთ, ანუ კარგად დავგეგმოთ ოპერაცია და მე ვფიქრობ, რომ კარგად დაგეგმილ და ხარისხიანად შესრულებულ ოპერაციულ ჩარევას გართულებების რისკი დაყავს მინიმუმამდე. კეთილი, ანას მინდა ვკითხო, ქირურგიის შემდეგ, როდესაც ხო ჩატარდება წარმატებული ოპერაცია, არანაკლებ მნიშვნელოვანია პოსტოპერაციული პერიოდი და ამ დროს რამდენად არის თქვენი ვალდებულება თუ არ ვიცი სასურველი რეკომენდაცია, რომ რევმატოლოგებთან ერთადაც დაიგეგმოს რეაბილიტაციის პროცესი, იმიტომ რომ არ მოხდეს რეციდივები, იმიტომ რომ ხო იშვიათი არც ამ შემთხვევაში არის ხოლმე? ანუ ასეთ შემთხვევაში პოსტოპერაციულად იმისთვის, რომ ერთი სახსარზე უკვე ოპერაცია გაკეთდა და მეორე სახსარი დავიცვათ ზუსტად იმავე მიზნით, რომ ისევ საოპერაციო გახდეს, აუცილებელი არის ისევ იმ ანთებითი მარკერების შეწოლა, რომ რაიმე არ გამოგვეპაროს, სწორად რომ წავმართოთ თითოეული კვლევა. და სანამ დავასრულებ ამ ნაწილს, გადაცემის ამ ბლოკს, პოდაგრაზე მინდა გკითხოთ, ბატონო რაულ, ესეც ერთგვარი ართროზული ტიპის გართულება არის, თუმცა ხო საინტერესოა მართვა, როგორ ხდება?
კი, ან კარგი, ბატონო რაული და მე რა თქვენ? ან ანა, არ ვიცი, როგორც საჭირო ჩათვით თქვენ ხო? ოდაბრაც, ართრიტის ერთ-ერთი ტიპია, უბრალოდ ართრიტისგან განსხვავებით რევმატოიდული ართრიტის გამომწვევი ანუ ეტიოლოგიური ფაქტორი ძირითადად უცნობია, მაგრამ პოდაგრის შემთხვევაში გამომწვევი მიზეზი ძირითადად ვიცით, ეს არის შარდმჟავა კრისტალების დალექვა, რომელიც უშუალოდ წარმოადგენს პურინული ცვლის ერთ-ერთ პროდუქტს, პურინული ცვლის შემცველი, ანუ შარდმჟავის შემცველი საკვებიც არსებობს, მაგალითად ლუდი, ცხიმიანი, ესევე ცხარე საკვები, შესაბამისად თევზი და ისეთ რაღაცები. ხშირად პაციენტები, რომლებიც ამას ქრონიკულად ხშირად მიირთმევენ, ზუსტად პოდაგრის რისკის ჯგუფში ჯდებიან, რადგან ორი მექანიზმი ირთვება, ან ხდება არასწორი მეტაბოლიზმი და ხდება იმაზე მეტი გამოყოფა შარმჯავის, რაც უნდა მოხდეს, ან ხდება უშუალოდ ელიმინაციის შემცირება, ანუ თირკმლის გზით არ გამოიყოფა საკმარისი რაოდენობით, რაც განაპირობებს თირკმელში დაკრისტალებას და ეგრეთ წოდებული ნეფროლითიაზი, ანუ თირკმელში კენჭების წარმოქმნას. ანუ პაციენტი როცა მე მომართავს და მე უკვე კლინიკურად ვადგენ, რომ ეს ანალიზის გარეშეც, როცა პირდაპირ ეტყობათ, რომ ეს არის შესაბამისად პოდაგრის შეტევა, აუცილებელია იმ რისკ ფაქტორის გათვალისწინებაც, რომ პაციენტი გეუბნება, რომ ანამნეში ოდესღაც ქონია ნეფროლითიაზი. ხო, და ეს არ არის ის, რომ წანაზარდი მხოლოდ იმაზე, რომ რაღაცა ფეხსაც გასატარებდა. ანუ ეს მითი თუ რეალობასაც დავამატებ, ხშირია ის, რომ მითია და არა რეალობა, რომ ტერფის პირველი თითის დეფორმაციას ხშირად ყველა პაციენტი იძახის, რომ აქვს პოდაგრა. ეს პოდაგრა არ არის, ეს არის ტერფის არასწორი მდებარეობის და მდებარეობის გამო განვითარებული ბრტყელტერფიანობის შედეგად, ძირითადად ჰალუს ვალგუსი ბუნიონი, რაც საერთოდ ემიჯნება პოდაგრას. პოდაგრა სულ სხვა წვევე დაავადება, რაც აღნიშნეთ შარჯავას კრისტალების დაგროვება, და ეგ ართროზული არ არის, უშუალოდ ართრიტია დადგენილი ეტიოლოგიური ფაქტორით. კი ბატონო, საკმაოდ ისეთი ვრცელი თემაა და არ ვიცი, ამაზე ერთი ეთერის დათმობა ერთ ეთერში ჩაატიო, ამდენი ინფორმაცია ძალიან რთული, ალბათ გვექნება საშუალება, რომ სხვა დროსაც შეხვდეთ ამ სტუდიაში ერთმანეთს. მე ტრავმატოლოგიაზე უნდა ვისაუბროთ, მე და ბატონმა რაულმა ვისაუბროთ უფრო სწორად მაყურებელს, ამიტომ დაგემშვიდობებით. თუ გექნება თქვენი რეკომენდაცია პაციენტების მიმართ, სამართლით ადამიანები, რომლებსაც აქვთ, ადამიანების მიმართ, რომლებსაც აქვთ გარკვეული ჩივილები და აგვიანებენ თუ ფეხსითრევენ, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, იმისთვის რომ მივიდნენ სპეციალისტ თან, ხო, რას ურჩევთ? ანუ ჩემს ყველა პაციენტს და რა თქმა უნდა ყველა პაციენტს ურჩევ, რომ აუცილებელია დროული დიაგნოსტირება, აუცილებელია დროული დიფერენცირება, რომ მოხდეს დიფერენცირება, ეს ართროზია თუ ართრიტი. რა თქმა უნდა, მკურნალობის სწორად დაგეგმვა, რაც უშუალოდ დაავადების პროგნოზს აიოლებს და უფრო მეტად კეთილსაიმედოა. და ის უნდა დავიმახსოვროთ, რომ ჩვენივე ჯანმრთელობა ჩვენივე კეთილნებაზეა დამოკიდებული, რადგან ხშირად ანუ საკუთარ თავს არაკეთილს ინდივიდუალად ვექცევით ყველა ერთად, ანუ დროულად არ მივმართავთ ექიმებს, რაც შემდეგ აი ამ პროგნოზ უფრო მეტად მძიმეს ხდის. არ ზიმედია, გვიყურებენ, გაითვალისწინებენ ან მოგმართავენ. გისურვებთ წარმატებებს და ჯანმრთელობას და არ ვიცი, მომავალ შეხვედრამდე, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა. ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობს გადაცემის მეორე ნაწილში. ბატონ რაულთან ერთად გავაგრძელებ საუბარს, მე მშვიდობები რევმატოლოგს ქაბატონ ანა წეროძეს. სულ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, დაგველოდეთ.